როდესაც გამოგყავთ ფოთიდან მანქანა, აუცილებლად გადაამოწმეთ მანქანაში სითხეები. სითხეებში იგულისხმება ძრავში ზეთი, სამუხრუჭე სითხე, ასევე გაგრილების სისტემაში სითხე და როდესაც არ გადაამოწმებენ ხოლმე ამ სითხეებს, შემდეგ ხდება ძრავის ან გადახურება, ან დაზიანება, ან სხვა რამე დეტალის დაზიანება. ამიტომ ჩემი რეკომენდაცია ყოველთვის და თხოვნა არის, რომ მანქანა წამოიყვანეთ ევაკუატორით, მიიყვანეთ სპეციალისტთან, გადაამოწმეთ სითხეები, გადაამოწმეთ მანქანის მდგომარეობა, თქვენივე უსაფრთხოებისთვის ესე ჯობია და შემდეგ უკვე შეგიძლიათ ისარგებლოთ უკვე მანქანით. თუ თქვენ აპირებთ წამოყვანას თავისი სვლით, მაშინ აუცილებლად ადგილზევე გადაამოწმეთ სითხეები, რო არ დააზიანოთ მანქანა და მერე ჩვენ კომპანიასთან რო არ ქონდეთ პრეტენზია, რომ დაზიანდა პირობითად ძრავი. მე ბაჩი ვარ გორდეზიანი, ჩვენ ვართ კომპანია 2M Cars-ი. მანქანები ჩამოგვყავს ამერიკიდან, იაპონიიდან საქართველოში. ჩემი პროფილი გამოიწერეთ, ბევრ საინტერესო ვიდეოს ნახავთ.